სატელეფონო ხაზზე ყავს გორიდან სათემო რადიო მოზაიკის დირექტორი გვანცა დოლუაშვილი და გვანცას მოუსმინოთ და ვკითხოთ იმით რამდენიმე კითხვა დაუსვათ და ერთად მოუსმინოთ მას. გვანცა გამარჯობა, გესმით ჩვენი? კი ბატონო, მოგესალმები. როგორ ხართ პირველ რიგში, როგორ ხართ? უკეთესად, მაგრამ როგორც ფეისბუქზე დავპოსტე რაღაც ჯოჯოხეთი გამოვიარე. იქ ჩვენ სწორედ გუშინ თქვენი კომენტარი სოციალურ ქსელში. ხო, და თქვენ იქ წერთ რომ ესე იგი სწორედ ზილის წინ წყალი დალიეთ და ღამეს წყალისვით და უშუალოდ აი ონკანის მოკლე სასმელ წყალთან დაკავშირებული ეს მოწამვლა, ხო, რამდენი და ასევე კიდე 100-ზე მეტი ადამიანია თქვენ მდგომარეობაში და ყველას ანუ გაერთიანებთ ის რომ ეს არის ნამდვილად წყლის, იმიტომ ჩვენ რაღაც კომენტარები მოვისმინეთ, რამდენიმე კომენტარი, სადაც გვიმტკიცებენ რომ წყალი სუფთაა და დასალევად ვარგისია და აგერ ფაქტი სხვა რამეზე მეტყველებს. აბა იქნებ თქვენ თავად გითხრათ. კი ბატონო, როგორც სოციალურ ქსელში დავწერე, ძილის წინ დავლიე დაახლოებით 9 ლიტრის წყალი და ღამე რო ვიგრძენდა, სადაც ვიყავი, რატომღაც გადავწვიტე რომ წყლით უნამეშვლა საკუთარი თავისი. დირეთ უბრალოდ ჩვენი ნათესავმა გამოიარა უბანში და გვითხრა რომ შვილი მომეწამლა წუხელი წყლით და ისედაცა წყალი მოწამლულია და არ დალიო. და მომენტალურად დამილაგდა თავში ლოგიკური ჯაჭვი, რატო ვიყავი წიდად. და შემდგომ უკვე გავიგეთ, რომ მეზობლებს ბავშვები არ წაუყვანიათ სკოლაში, იმიტომ რომ ციდათ იყვნენ რამდენჯერმე დღის განმავლობაში. გავინახეთ სასწრაფოს ამინდის მედახმარების ბრიგადები ჩვენს მეზობლად და მივხვდით, რომ ეს არ იყო მარტო ჩვენი ოჯახის პრობლემა და მოგვიანებით უკვე გაირკვა, რომ მთელს დასახლებაში 200-ზე მეტი მოსწავლე იყო მოწამლული. გვანცა ეხა რა მდგომარეობა ეხლა? აი თქვენ ხო სახლში ხართ, ხო ეხლა უკვე? დღეს უკვე სახლში ხართ და გაქვთ, ხო, ესე იგი ურთიერთობა თქვენს მეზობლებთან გაქვთ? ანუ თუ იყვნენ ადამიანები სახლში მოსულების წყლის სინჯები თუ აიღეს, თუ მარტო სათაო ნაგებობაში აიღეს ეს წყლის სინჯები და აი რა რეაგირება როგორი მოყვა მოკლედ სახელმწიფოს მხრიდან ამას? სახელმწიფო პირველი ყველაზე უცნაური ამბავი იყო გორის მერის პოზიცია, რომელმაც თქვა, რომ რადგან ეს წყლით უზრუნველყოფა და მომარაგება გორის მუნიციპალიტეტისა დელეგირებული აქვს წყალმომარაგების კომპანიისთვის, თვითონ ამაზე კომენტარის გაკეთება არ ევალება. საინტერესო იყო ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლების არცერთ წარმომადგენელს არ მოუწოდებია მოსახლეობისთვის, რომ დროებით მაინც თავი შეეკავებინათ ონკანის წყლის მოხმარებისგან, იქამდე სანამ წყალმომარაგების კომპანიამ ანალიზის შედეგებს გასაჯაროებდა. გალსი გამაფრთხილებელი, თუნდაც ზრუნვით მოტივირებული განცხადება ადგილობრივი ხელისუფლებისგან არ გაკეთებულა. რაც შეეხება თვითონ წყალმომარაგების კომპანიას, იგივე ტიპის განცხადება არც მათგან არ მოგვისმენია. კომპანია საწყის ეტაპშივე ჩადგა თავის მართლების პოზიციაში და დაიწყო იმის მტკიცება, რომ მისი პასუხისმგებლობა მომხდარზე არცერთ მიმართულებით არ არსებობს. და რაღაცა ეს ორკესტრირებული გალობასავით გესმოდა მთელი დღე, ორი დღის განმავლობაში. და მე კონკრეტულად რა მეღონეა, ჩვენ საჯაროდ განაცხადეს, რომ ეპიდემიოლოგები მუშაობენ და კვლევა მიდის, რომ რამ გამოიწვია ეს, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ უამრავი ადამიანის ჯანმრთელობა საფრთხე დაემუქრა და საბედნიეროდ ყველა ჯერჯერობით კარგად არის და იმედია ყველა კარგად იქნება, თუმცა ძალიან მნიშვნელოა, ხა უფრო მაგრად რომ მოწამლულიყო ამდენი ადამიანი, მაშინ რა შევობდით, ხო? ანუ რაღაცა საფრთხის წყარო არსებობს, ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს ბავშვებისთვის და ყველა დანარჩენი ადამიანისთვის. და რას აი მე მაინტერესებს, რომ აი თქვენ ამ ბოლო ორი დღის განმავლობაში ნახეთ, რომ ადამიანები მოვიდნენ, შეამოწმეს, სინჯები აიღეს ონკანიდან, ოჯახებიდან და ასე შემდეგ? უშუალოდ ჩვენს კორპუსში არავინ არ მოსულა, მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსია, არც მიმდება ეს ტერიტორიაზე მსგავსი არაფერი არ მსმენია ჩემს მეზობლად. პრინციპში როგორც კომპანია ამბობს, ისინი მხოლოდ გუშინ და გუშინ წინ კი არიღებდნენ ამ სინჯებს, თურმე ყოველდღიურად ამოწმებენ სხვადასხვა ლოკაციაზე. გულწრფელად რომ ვთქვა, მე ეს სხვადასხვა დროს სხვადასხვა ლოკაციებზე სინჯების აღების შესაძლებლად არასოდეს არ მსმენია. შესაბამისად ეხლა ანუ აბსოლუტური უპირებონდობა არ მაქვს იმ განცხადებების მიმართ, რასაც ისინი აკეთებენ. გარდა ამისა, თუ რომ დავუშვათ, რომ ეს არ არის წყლით მოწამვლა,
მაშინ ლოგიკურად ჩნდება კითხვა, ასეთი მასიური ინტოქსიკაცია რა შეიძლებოდა რომ გამოიწვია? საკვებით მოწამვლა ყოლად გამოიწვია. არა, 150 კაცი ერთი ადგილზე გამორიცხულია. და ყველაზე საინტერესო ის არის რომ საგამოძიებო უწყებები არ არიან ამდრომდე ჩართული მთელ ამ პროცესში. იმიტომ რომ თითქოს ისე ჩანს რომ თავარი არის რომ რამდენიმე ვერტი სიმართლე გაჟღერდეს, მე საზოგადოებამ უნდა აირჩიოს, რომელს დაუჯერებს. და ობიექტური ჭეშმარიტების დადგენაზე ერთი არ არავინ არ ზრუნავს, და რაც თავისთავად პრევენციული ღონისძიების ხასიათს კი ვერ ატარებს, იმიტომ რომ მომავალში მაინც იყოს დაცულები მსგავს შემთხვევისგან. დიდი მადლობა, მადლობა გვანცა, მალე გამოჯანმრთელებას გისურვებთ, როგორც ვიცი უკეთხართ და ყველას უსურვებ გამოჯანმრთელებას.